მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ვარ ფილტრის გარეშე და აი დაახლოებით ეგეთი ვარ ფილტრის გარეშე. ხო, რატომ დაახლოებით ისე, ეს კამერა კიდე სხვანაირად აღიქვავს ადამიანს. ამიტომ, მეგობრებო, მოდი ახლა ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორია დუალურ სულთან ურთიერთცხოვრება, ანუ ერთად ცხოვრება. მე მიხვდავს ისე, რომ ეს მაგალითი ძალიან იშვიათია. Dualul sultan ცხოვრება, თანაცხოვრება, ხო? Minda გითხრათ, რომ ზოგიერთ ახალ შეხვედრილ dualul სულებს minda იმედი გაგუცრუო სამწუხაროდ, რომ dualul sultan თანაცხოვრება არის იმ სულებისთვის, რომლებიც სწავლობენ, ჯერ კიდევ სწავლობენ კოშმარი. Ხშირ შემთხვევაში ამას ტოქსიკურ ურთიერთობას უწოდებენ, ანუ ტოქსიკური ურთიერთობა არის ის, როდესაც როდესაც მეორე სული არ არის აუცილებელი მცემატყეპაზე გადადიოდეს, არამედ მეორე პირი, ანუ დუალურ სულებში არის ერთი გამცემი მეორე მიმღები, ერთი ასწავლის მეორე სწავლობს და სული რომელიც სწავლობს მისთვის ეს ხდება შეუძლებელი და აუტანელი დუალურ სულთან ურთიერთობაში ცხოვრება. რადგან მეგობრებო, ის ყოველდღურს ის სიახლოვეში, ანუ ნახეთ როგორი ახლო ურთიერთობა არის, შენ ყოველდღურად ხედავ მას, შენ ყოველდღურად გიწევს შენ სულთან კონფრონტაცია და შენი სულის ზრდა. შენ თუ არ ხარ მზად იმისათვის, რომ ყოველდღურად, ყოველწუთიერად, ყოველწამიერად გაიზარდო, მაშინ ეს შენთვის გახდება აუტანელი და შენ თავად მოძებნი იმ გზას, რომ დისტანცია დაიჭირო ამ სულისგან. Ხომ ძალიან ბევრი ადამიანი ხდება ბევრი დუალური სული, რომელთათვისაც თავიდან ძალიან ლამაზი ყოფილა ყველაფერი და ასე შემდეგ, უფიქრიათ შემდეგ ერთად რო გადასულან რა ხდება, რატომ არის ჩვენ შორის სრული უთანხმოება, რატომ. მეგობრებო, ეს იმისთვის ხდება, რომ თქვენი სული გაიზარდოს. არ დაუშვებენ ზეციური ძალები ისე, რომ შენ შენ სისუსტეებში დაქტოვონ. ამიტომ შენ თუ შენში არის ჯერ კიდევ დაუმუშავებელი ასეთი შეგრძნებები, როგორც არის ეჭვიანობა, მისაკუთრების გრძნობა, ანუ მესაკუთრეობის გრძნობა, სიზარმაცე, ქაოსთან მიმართებაში ქაოსის ვერ დაძლევა, ესე რომ ვთქვათ, ანუ ქაოსთან მეგობრული ურთიერთობა, ამ ყველაფერს მეგობრებო, ზეციური ძალები და კიდევ ბევრი სხვა, დაახლოებით თქვენ თავად შეგიძლიათ დააკვირდეთ თქვენს თავში, რა თემებს გიყრით ზედაპირზე იმ დუალურ სულთან ურთიერთობა, ხომ? მაშინ ზეციური ძალების მიერ ეს ხდება იმისათვის, რომ თქვენ გაგზარდოთ თქვენ სისუსტეებში, ხომ? თქვენი დუალური სული, ანუ თქვენი სარკე, რომელსაც ყოველდღურად იხედებით თქვენ სარკეში, ხედავთ, რომ ეხლა მაგალითად როგორც მე არ მომწონს ჩემი თავი, ეხლა რომ ხედავ ჩემს თავს ამ კამერაში, ისე ხედავ შენს დუალურ სულში, რომ აი ეს მაგ შესასწორებელი, ეს მაგ, ეს მაგ, აი თუნდაც მეფი მაგ დასავარცხინ, თუნდაც რაღაც, ხო, სხვადასხვა საკითხები, თუნდაც ჩემი სულიერი მდგომარეობა მაგ გამოსასწორებელი, რომელიც ჯერ არ გამომიწორებია, მაგალითად ჩემი ბავშვები, რომლებიც მივატოვე, მათი წინაშე სინდისი მქეჯნის, ხო? აი ძალიან ბევრი რაღაცა, ანუ მე არ მიმიტოვებია ჩემი ბავშვები, უბრალოდ მე გიყვებით გამოცდილების ნიადაგზე, ადამიანების გამოცდილების ნიადაგზე, როგორ დადგინდა, როგორი არის დუალურ სულთან ცხოვრება, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ოჯახს ტოვებს, ანუ ნახეთ როგორ რაღაცაა. როდესაც თქვენ ზეციური ძალები გადაწყვეტენ, რომ იმისთვის გამზადები, რომ შეგახვედ, რომ თქვენს დუალურ სულს, არა ტყუპსულს, არამედ ჯერ დუალურ სულს, მაშინ ეს შესაძლებელია, ეს პროცესი დაიწყოს და 7 წლით ადრე, შეიძლება 9 წლით ადრე, შეიძლება 10 წლით ადრე. და როგორ უნდა მიხვდეთ, რა დროს დაიწყო ეს დუალურ სულებთან შეხვედრის მზადება,
არის ის, რომ როდესაც თქვენ ცხოვრებაში აბსოლუტურად შეიცვალა ყველაფერი, ამოტრიალა, თქვენ მაგალითად დაკარგეთ, ან თქვენ თვითონ წამოხვედით სამსახურიდან, ან ოჯახი დატოვეთ, მიხვდით, რომ არ იყო ეს თქვენი ადგილი, ან დატოვეთ ქვეყანა, სადაც მიხვდით, რომ ეს არ არის თქვენი ადგილი. აი, რადიკალური ცვლილებები, როდესაც იწყება თქვენ ცხოვრებაში, იმ დროიდან, ეს იქნება 2012 ან 2017 წელი დაახლოებით, ესეთი ესია დაყოფილი. თუ კი ეს დუალურ სულთან მზადება, დუალურ სულთან შეხვედრის მზადება დაიწყო 2012 წელს, თქვენი შეხვედრა უფრო გაიწელება, მეგობრებო. თუ კი დაიწყო 2017 წელს, თქვენი შეხვედრა უფრო სწრაფად მოხდება და სულები, რომლებიც აი თქვათ პირველივე შეხვედრაზე მიხვდნენ, რომ ისინი ერთმანეთს ეკუთვნიან და ერთად გადავიდნენ საცხოვრებლად, ხომ? აი მათთვის ხდება უკვე აუტანელი, თუ კი სულები არ არიან მაღალ დონეზე განვითარებული, ანუ რასაც ეწოდება ინდიგო ადამიანები, ხომ? თუ კი ისინი არ არიან მეხუთე განზომილების ადამიანები, მათთვის მესამე განზომილებაში აი ამ გამოფხიზლების პროცესი ხდება აუტანელი. როგორც თქვით, მეგობრებო, აუტანელი არნიშნავს იმას, რომ ერთმანეთი უნდა სცემონ და თავზე დაამხონ ყველაფერი, არამედ აუტანელის შეგრძნების დონეზე. აი მაგალითად, შეიძლება ერთი სიტყვა ისეთი თქვას შენმა დუალურ სულმა, რომ შეიძლება სული შეგეხუთოს, ანუ შეგიწუხდეს სული. ორი დღე იფიქრო ამ სიტყვაზე და შენ თავში მოგზაურობდე, რომ რატომ მატკინა ეხლა ამან გული. ყველაზე საუკეთესო ვარიანტი არის, როდესაც შენ მას კი არ აბრალებ, რატომ თქვა ის, არამედ შენ დაიწყებ შენ თავში ძებნას, თუ რატო გეწყინა შენ, აი რატომ გეტკინა, როგორ შეიძლება, რომ ერთმა სიტყვამ ასე გატკინოს გული, ხომ? დილამშვიდობისა, ნონა. და სწორედ აი ამაში გვაქვს ჩვენ ბევრი შეცდომა დაშვებული და კაცობრიობას, რომ ჩვენ პირველივე ტუჩები გამიშრა, პირველივე დისკომფორტის დროს გავრბივართ. როდესაც ჩვენ პირველივე დისკომფორტის დროს გავრბივართ, თქვენ ნუ გეგონებათ, რომ თქვენ დაივიწყებთ მას. არამედ თქვენთვის არის ის გასაცნობიერებელი, რომ გრძნობა იგივე რჩება, მხოლოდ თქვენ აცნობიერებთ რა თქვენს თავში იმ სისუსტეს, აღმოფხვრით იმ სისუსტეს, რისთვისაც გატკინათ იმან გული, ანუ თქვენ გგონიათ, რომ გატკინათ იმან გული სინამდვილეში, იმან თქვენ თავისი დავალება შეასრულა, ხომ? იმან თავისი მგვარი თვისება გამოავლინა, რომელიც თქვენ გაგზერდით, ხომ? და როგორც კი თქვენ მიხვდებით იმას, რომ ეს იმის ბრალი კი არა, თქვენი ბრალი იყო, ანუ ბრალი რა შუაშია, სისუსტე იყო თქვენი, არა მისი, არამედ თქვენი სისუსტე იყო, ამას თქვენ თავშივე გამოასწორებთ და შემდეგ რა თქმა უნდა მიზიდულობის ძალა ყოველთვის რჩება დუალურ სულთან, ამას ეს არ იკარგება, მიზიდულობის ძალა დუალურ სულთან, სიყვარულის შეგრძნება დუალურ სულთან, რაც არ უნდა დანა გაგიყარო და თავი მოგაჭრეთ, არ იკარგება, მეგობრებო. აი ეს ყოველთვის ესე არის რა და ამიტომ დუალური სულები ყოველთვის ერთმანეთს მაინც იპოვიან ხოლმე და ერთმანეთს ასწავლიან ბოლო წვეთამდე, ბოლო წუთამდე, ბოლო სისუსტემდე ჩაყვებიან მათ. ამიტომ არის, მეგობრებო, როდესაც დუალური სულები მესამე განზომილებაში, ანუ ფიზიკურ დონეზე ერთმანეთს ასწავლიან, მათ არ სჭირდებათ ფიზიკურ დონეზე ერთმანეთთან სიახლოვე, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ამის გამკლავება. მით უმეტეს, როდესაც შენ მის სიახლოვეში ხარ, ყოველთვის ის გონია დამნაშავე, ანუ მის სიახლოვეში ყოველთვის სხვა გონია დამნაშავე. როდესაც განეშორები მას, ანუ განცალკევდები, აქ უკვე შენ თავში მოგზაურობის დროს ხვდები რა მოხდა. და როგორც გითხარით, დუალური სული შეიძლება გადაიზარდოს ტყუპსულში, ან შესაძლებელია ადამიანმა გააცნობიეროს ის, რომ დუალური სული, რომელმაც გასწავლათ მთელი ეს შინაგანი სამყარო გაგაცნოთ, თქვენი შინაგანი სამყარო გაგაცნოთ, უკვე მზაობაში ხართ იმისთვის, რომ შექმნათ ბედნიერი ოჯახი, სადაც უკვე სრულყოფილი იქნება ყველაფერი. აქ არ იქნება პატარა რაღაცეებზე საუბარი, რადგან თქვენი სული უკვე განწმენდილია, ხვდებით? თქვენი სული აღარ და გამოეკიდება პატარ-პატარა რაღაცეებს, აღარ დაიწყებს ეჭვიანობას, აღარ დაიწყებს
თვით თავისავში გაურკვევლობას რომ აი მე ხლა რადგან იმ ადამიანს ანუ ჩემმა მეუღლემ სხვა ქალბატონს ესეთი თვალებით შეხედა, მე უნდა ვიყო ამისათვის დათრგუნული. Არა, თქვენ აღარ გეკნებათ ეს შეგრძნება, როდესაც თქვენ უკვე დუალური სულის გამოწვრთნილი ხართ. Თქვენ გაქვთ უკვე აბსოლუტური თვითშეფასება, ანუ მაღალი თვითშეფასება და ყველაფერი მოდის დაბალი თვითშეფასების გან, აი ეს ეჭვიანობაც, ეს შურიც, ეს მესაკუთრეობაც და ეს ყველაფერი დაბალი თვითშეფასების ბრალია, მეგობრებო. Ამიტომ, როდესაც თქვენ მაღალი თვითშეფასება გაქვთ და ისწავლეთ თქვენ ეს დუალურ სულთან, თქვენ თქვენს მეუღლესთან უკვე აღარ დაიწყებთ გამოკიდებას იმაზე, რომ აი რატომ მითხარი ესე, ეს რატო გააკეთე, ეს რატო არ მომეცი, ეს რატო არ წაიღე, ეს რატო არ იმას რატო შეხედე და ასე შემდეგ, როგორც ხდება ხოლმე უაზრო ჩხუბები, ხომ? Რატომ არ მიყიდე ლამაზი კაბა, რატომ არ გამატარე აქ და იქ და აი ესეთი რაღაცეები, აი მესამე განზომილების მატერიალური სამყაროს პრობლემებია ესენი, მეგობრებო. Ხო, როდესაც ახლა მაგალითად ქართულ სივრცეში უკაცრავად ქართულ სივრცეში ძალიან იშვიათია ამ თემებზე საუბარი, იმიტომ რომ ადამიანები ჯერ არ არიან მზად ამ თემაზე ისაუბრონ, იმიტომ რომ ძალიან დიდი კომპლექსები აქვთ გარემოები, გარემოდან გამომდინარე, აი მეზობელი რა სიტყვის, მეგობარი რა სიტყვის, ის რა სიტყვის, დედა რა სიტყვის, მამიდა რა სიტყვის, ბებია რა სიტყვის და ასე შემდეგ. ვინ რა სიტყვის, ჩვენ ხო ამ აქ ვართ ჯერ ჩარჩენილები რა, ვინ რა სიტყვის მაგდონეზე ვარ და ამიტომ ჩვენ არ გვაქვს იმის ძალა რომ ხმამაღლა ვისაუბროთ იმ თემებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მეტად მნიშვნელოვანია კაცობრიობის განვითარებისთვის. ზოგჯერ ისაცრაფად ვსაუბრობ, რომ ენას უსწრებ ხოლმე და ხო. Ანუ კაცობრიობის განვითარებისთვის, რადგან ჩვენ ვერ ვსწავლობთ, ზეციური ძალები უკვე ჩაერივნენ და გვეუბნებიან, რომ ეხლა უკვე დროა გაიზარდო. Როგორც გითხარით, მეგობრებო, თქვენ თუ გსურთ დუალურ სულთან ერთად ცხოვრება, კარგია თუ გსურთ, მაგრამ უნდა იცოდეთ და მზად იყოთ იმისათვის, რომ თქვენ მოგიწევთ დიდი წნეხის ქვეშ გავლა. Ანუ ის სილამაზე, რაც მანამდე იყო ილუზიას რო ეძახიან მერე, ილუზიას, როცა ინგრევა ეს ყველაფერი, აი სილამაზე, ეს მისიდულობის ძალა, ეს ურთიერთ შეხმატკბილება და ასე შემდეგ, ურთიერთ კავშირის დროს, ერთად ცხოვრების დროს, მერე ინგრევა და მერე ამას უწოდებენ, აი მე შევცდი ან რაღაც ესეთი, არა. Ჩვენ არაფერში არ ვცდებით, როდესაც ჩვენ რაღაცა გადაწყვეტილებას ვიღებთ, არამედ ჩვენ ყოველთვის გავდივართ, ან ჩვენ სულს, სურს გამოცდილებას. Სულ ერთია, ეს რა გამოცდა იყო. Იყო ეს ხინჯიანი გამოცდა, ანუ მახინჯი გამოცდა, მაგალითად როგორიც არის, ჩემმა ქმარმა გამიყარა დანა, ხო, ხშირად ხდება საქართველოში. Ამ სულ სურს ეს გამოცდილება, თუ მამაჩემმა გამაუპატიურა, ხვდებით? Აი ეს ყველაფერი უნდა იცოდეთ. ეხლა რატო გეუბნებით, იცით მეგობრებო? ჩემ ცხოვრებაში ბედნიერი ვარ, რომ ესეთი რამეები არ მოხდა, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანისთვის, აი ფსიქოლოგებთან დაკავშირებით, ფსიქოლოგებთან ხშირად არის ეს შემთხვევები, რომ დაზიანებული სულები მიდიან ფსიქოლოგთან და შემდეგ იღებენ დარიგებას. აი მაგალითად ქალბატონი, რომელმაც მისმა მამინაცვალმა გააუპატიურა, ხო? Ეს იყო მისი სულის გადაწყვეტილება და არა იმ სულის გადაწყვეტილება, რომელსაც აბრალებს, რომ ის არის დამნაშავე. Ამიტომ, მეგობრებო, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ყველა სული, რომელიც გადის რაღაცა ეტაპს, გზას, ის თავად ირჩევს თავის გზას. Ამიტომ სხვა არ არის დამნაშავე. ეს შენ უნდა გააცნობიერო, რომ მე მჭირდებოდა ეს, ესე იგი გამომეცადა, ხვდებით? ჩემ სულს თავიდან, სულ თავში სანამ დავიბადებოდი, აინტერესებდა ეს რა გამოცდილება. იმიტომ რომ სული რაღაცა სიმაღლეზე ადის, თუ სული არავიდა, თუ გამოცდილი არ იყო სული, ვერ ავადის სიმაღლეზე, რომელ სიმაღლეზეც არის ღმერთი. ამიტომ ერთ-ერთმა სხვათაშორის მაგაზე თქვა, რომ აი ხლა იმ კაცს დავსჯით. Და მე ვკითხი ამ ბატონს, რომ ვისი ნებართვით დასჯით ამ ბატონს, რომელმაც ეს ჩაიდინა.
Nu, ჩვენს სამყაროში არსებობენ ადამიანები, რომლებიც წყვეტენ ვინ არის მართალი, ვინ არის მწყვანი და ისინი საშელს მიუზღვავენ იმ პიროვნებას, ვინც ეს სისულელა ჩაიდინა, ხო? Არავინ არ არის დაყენებული ადამიანის სასჯელად გარდა ღმერთისა. Ანუ ნახეთ, შენ როგორც ჩვეულებრივ ადამიანს, აი ხა მე როგორც ჩვეულებრივ მოქალაქეს, ხო? Არა მაქვს იმის უფლება, რომ დავსაჯო მიტროპოლიტი, რა ქვია მაგას, ნიკოლოზი, რომელმაც შეაცდინა ხუთი ახალგაზრდა. Არა მაქვს უფლება, მაგისი არა მაქვს, რომ დავსაჯო. Ეს არის უკვე განკითხვა. Მაგრამ მე მაქვს უფლება, რომ გამოვთქვა ჩემი გულის ტკივილი და მე მაქვს უფლება, რომ ვუთხრა იმ ადამიანს და ვამხილო, რომ შენ არასწორად მოიქეცი. Აი ამ შემთხვევაში, როცა გასაგებია, რომ იმ გოგოების მათი სული იყო იმ მდგომარეობაში, რომ სჭირდებოდა სწორედ აი მიტროპოლიტისგან ესეთი მოქცევა, მაგრამ მაგის მიუხედავად მე მაქვს უფლება, რომ ბერი ნიკოლოზია თუ ვინც არის მიტროპოლიტი ნიკოლოზი მიტროპოლიტი. Რა ქვია მაგას, კაცო? Nicolozi, ხო, მეუფე Nicolozi. მეუფე Nicolozi უთხრა, რომ შენ არასწორი ხარ, რაც გააკეთე, იმიტომ რომ ღვთის წინაშე შენ გევალება სულმა, რაც არ უნდა შეგაცდინოს. Შენ არ გააკეთე, იმიტომ რომ ღმერთს ემსახურები, ღვთის მსახური ქვია. Ამიტომ მე თუ დააგვირდით რა, თუ დააგვირდით, მე არავის არ ვეჩხუბები გარდა სასულიერო პირებისა. Არავის არ ეჩხუბები. იცით რატომ მეგობრებო? Ჩვენ ისეთ დროში ვცხოვრობთ, რომ არ არსებობს განსაცდელების დრო არ იყოს. Არ არსებობს ყველა განსაცდელი ზემოთ არ ამოიყაროს. Ამიტომ სასულიერო პირებს მოეკითხებათ ყველაზე მეტი, იმიტომ რომ ისინი არიან ღვთის მსახურებაში. თუ კი შენ ღვთის მსახურებაში ხარ, შენ უნდა იცნობდი ამ წესებს და სათანადოდ ექცეოდე, ისე რომ შენ არ უშვებდე შეცდომას და იმ სულს, რომელსაც სურს ამ გამოცდილების მიღება, არ შეიყვანო განსაცდელში, ხვდები? Ანუ ამიტომ ნებისმიერ შეიძლება ფსიქოლოგმაც შეცდომა დაუშვას, შეიძლება დაუშვას სახელმწიფო პირმაც შეცდომა, შეიძლება დაუშვას მეფემ შეცდომა, შეიძლება დაუშვას ნებისმიერმა განსწავლულმა ადამიანმა შეცდომა, მაგრამ არ ეპატიებათ სასულიერო პირებს შეცდომის დაშვება. აი ეს იცოდეთ ჩემგან რა. Და ამიტომ ყველა სასულიერო პირს, ვინც დანაშაულს ჩადის, ნებისმიერი ერის მოქალაქე შეუძლია მივიდეს და ამხილოს მას. ნებისმიერ ერის მოქალაქე შეუძლია ამხილოს. Ნუ გაკავებენ იმით, რომ ნუ განიკითხავთ. Არ არის ეს განკითხვა, ეს არის პირდაპირ მხელა. Შენ თუ დაინახე უსამართლობა, არც იმის უნდა შეგეშინდეს, რომ ხმამაღლა თქვა და თითი დაუქნიო ესე იმ სასულიერო პირს. Და არც თუ შეგეშინდა, მაშინ შენც მოგეკითხება ღვთის წინაშე. იმიტომ რომ შენ თუ დაინახე სიმართლე და არ მოგკითხე სასულიერო პირს, მაშინ შენ მოგკითხავენ. ხო, გადავედით დუალური სულებიდან ისევ იმ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ნახეთ, ვისაყენებენ სასულიერო პირებად? Გამოცდილ სულებს, ხო? გამოცდილი სულები არიან სწორედ ის სულები, რომლებიც იზიდავენ აი ამ დუალურ სულებს. Არ არსებობს ეპისკოპოსები, რომლებიც აცდენ თავის დუალურ სულს. ხარ შენ ბერი თუ ხარ შენ ეპისკოპოსი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. შენ მაინც შეხვდები შენს დუალურ სულს, ვერ გაიქცევი. Და შენ თუ ამ გამოცდას ვერ ჩააბარებ კარგად, ხო? ეს უკვე ჩემი საქმე არ არის, ეს შენ მოგეკითხება, მაგრამ ჩვენ რაც გვევალება ის, რომ თუ კი ვხედავთ უსამართლობას და ხშირად ეხლა წამოვა ეს უსამართლობები, სწორედ აი აქედან გამომდინარე, ჯოჯოასი არ იყოს პატარა გოგოებს რო აცდნენ და კი, მაგრამ რას გადაეკიდნენ ამ პატარა გოგოებს ვერ ხვდები რა, იმიტომ რომ გამოცდილ ქალებთან ის არ აქვთ მაგის ერთი ადგილი. ხოდა დუალური სულები არ არსებობს, რომ მრავალი არ ყავდეთ მათ. Ანუ მხოლოდ ერთი კი არა, რამდენიმე. ხვდები? დუალური სული. Ანუ გამოცდილ სულებს მრავალი, ერთი დუალური სული არ ყავთ. და
armuli urtiertobi urtiertobebi aqt nagbebi gamotsdil surebs anu tken tskhorebashi tu gamoshta mravali sasiqvarulo urtiertoba es anishnavs imas rom tken khart mezavi an tken khart arasupasovani adamiani arame tken khart gamotsdili suli rom eses dasalagebeli aqt zalyan bevri urtiertoba kho რამდენი ხართ ახლა თუ კითხები გაქვთ, კითხეთ თუ არა და მე მგონია რომ დღეს ჩემი სათქმელი ვთქვი და წავალ. ილია, სალამი, შენ კომენტარებს სულ მიბლოკავენ, ანუ შლიან და რეებს არ უშვებიან, იმიტომ რომ შენ წერ შენი გამოცდილებიდან ამ საკითხებზე და არ ვიცი, ბოროტ სულს არ სურს ეთყობა რომ გამოსკდეს და გამოვიდეს ეს სინათლეზე, ამიტომ ყველა ვინც თავის გამოცდილებიდან რაღაცას წერს, ეგრევე ბლოკავენ იმ კომენტარებს, მაგარი საინტერესო რაღაც ხდება რა. ეხა ვინც პირადში მწერს ხო, ხო ვიცი, ხო რამდენიმეს ხო ველაპარაკე ამ გამოცდილების ნიადაგზე, როგორი პროცესია და ნუ ძალიან საყვარლები არიან ეს ყველა ადამიანი, ვინც ამ პროცესს გადის, ძალიან ძალიან საყვარლობაა და მე მიხარია მაგალითად მათი ისტორიების მოსმენა. Რა გინდა დედიკო? Salam, გისმენთ, მიკებით და მუშაობ. Აჰა, გასაგებია ილია. Მოკლედ მეგობრებო, ერთი სიტყვით ნახეთ როგორი რაღაცაა. აუ, ხმაურობენ, ხა შემოვიდნენ ბავშვები, მე მგონი უნდა წავიდე. მეზობლებსაც კარგია, გაიგო მნიშვნელოვანი თემაა ეს. ჩემი გოგონა, ჩემი გაჭეწკმა გოგონა, ჩემსავით გაჭეწკილი. აი გაჭ. აი გაჭ. ასწავლეთ თქვენ შვილებს მეგობრებო, რომ არ დაუშვან შეცდომა და დაელოდონ იმ ადამიანს, ვინც მათი დახურეთ რა კარგი დედიკო ცივა. მათი მე მინდა ეს. ხო, წავედი მეგობრებო, წავედი. ბავშვები თავისას მოითხოვენ. კარგად. იმედია დაგეხმარებათ ეს ვიდეო და ჩემი ვიდეოები იმედია დაგეხმარებათ. მე მიხარია, რომ თქვენი გამოხმაურება მიხარია, მაგალითად გინდათ პირადში და გინდათ ესე, იმიტომ რომ მაძლევს ეს იმის შეგზემას, რომ ტყუილად არ საუბრობ და მე ვფიქრობ, რომ ტყუილად არასდროს არ საუბრობს ადამიანი, თუ კი მას აქვს ის შეგზემა, რომ უნდა ისაუბროს და ხალხში გაიტანოს ეს ინფორმაცია.